კოტე პაპას საფლავი, 16 წელი. კარგით, აქაც ნუ მატირებთ ახლა. გუშინდელი ეს არ იყო, რაც კი სატირელი ისტორიები იყო, ყველაფერი მოყევით. კი, საფლავებზე შევაგროვო კვერცხები თუ აღარ გვინდა. არა, მარიკო, აღარ გინდა უნდა წავიდეთ ხვალ თბილისში, რაც. ვაიმე, სეზამი დეიდა. როდის გარდაიცვალა, კაცო? ერთი წლის წინ. ანასტასიას ბანკეტები რო იყო მაშინ მაისში. დედა, რა მოსაუბრე იყო და რა სიტყვა-პასუხი იცოდა. ჩამოვიდოდა ხოლმე დილა უთენია, დაგიჯდებოდა, გელაპარაკებოდა, წასვლა აღარ იცოდა საღამომდე. კი, ამ საფლავს აწერია ვახტანგი სევასტოპოლის ძე გობრონიძე. ორი გვარი ქონდა? არა, სევასტოპოლი ერქვა მამამისს, კაცო, პირველ მსოფლიო ომში იბრძოდა კაცი. ადრე ძალიან მაგარი სახელები ქონდათ. ბებო, კვერცხი არ გადავაგოროთ? შეიტანეთ ხომ იცი გადავამგორო, მარიკო მეტი შენ ღვინო დაუსხი საფლავზე. როგორ არის მომრავლებული საფლავები, რატომ ედა? კვდება ინგა ხალხი, კვდება? რა ვიცი. რას აკეთებ, ომარიკო? შეხედე მთლიანი 2 ლიტრიანი დაასხა ღვინო საფლავზე. სულ დაალთო საფლავი რა. როგორ გიყვარდა ღვინო კოტე? მოგიტანა შენმა შვილიშვილმა..